და აი ვაგრძელებს ჩვენს გადაცემას, ჩვენს უდარდელ ტალღაზე გრძელდება გადაცემა რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. მივესალმები ჩვენს მსმენელს, ყველა იმ ადამიანს, ვინც ახლა გვისმენს, ვინც ახლა გვიყურებს. დიახ, შეგიძლიათ გვიყუროთ, თუ კი ესტუმრებით ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდოს. და მოკლედ მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დღეს სტუმრიანობა უკვე არაერთხელ აღვნიშნე, როგორც ყოველთვის პრინციპში, როგორც ყოველ პარასკევს, და დღევანდელი დღეც არ არის გამონაკლისი. ბევრი ახალი კარგი სიმღერა სწორედაც რომ დღევანდელ საღამოს შემატება ჩვენს მუსიკალურ ბაზას. მსურს წარმოგიდგინო ჩვენი გადაცემის მორიგი სტუმრები, ჩვენი მშვენიერი უნიჭიერესი ნათია ქველაძე და კომპოზიტორი, უამრავი სიმღერის ავტორი შოთა მაისურაძე. მივესალმები ჩვენს სტუმრებს, მადლობა ხალხო მობრძანებისთვის. როგორ ხართ? მითხარით ხომ ხართ ისე მხიარულად და პოზიტიურად, როგორც არ დაიდარდო შეფერება? მთავარი ეს არის, ასრულებს ესე გავიღიმოთ ახლა. მოგესალმებით. როგორ ხართ? აბა, რა ხდება? ეხა სიახლეებით გვესტუმრეთ თავისთავად. გვექნება გიტარას ხედავ მე ცოცხალი შესრულება და სიმღერა, რომლითაც დღეს გვესტუმრეთ, ეკუთვნის შოთა მაისურაძეს, ასრულებს ნათია ქველაძე. ესეთი სიახლეებია მოკლედ. მოდი, რადგან ნათია ქალბატონია, ნათიაც დავიწყებ, მე შოთას არ ეწყინება. და შევეხები რატომღაც ყოველთვის ამ პანდემიის თემას ვეხები ხოლმე ჩემს გადაცემაში, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს. ყველაზე დიდი დარტყმა ერთ-ერთი განიცადა ჩვენმა სფერომ, ხომ ასია? და რამდენად რთული იყო, მეთქი ახლა რომ ვიკითხო, მეთქი რომ კი რთული იყო. და აი შენ როგორ გადალახე ეს პერიოდი, ასე ვთქვა? რა ვიცი, იცი რა, დავინტერესდი ახალი თემებით, იქიდან გამომდინარე რომ პანდემია, ახალი პროფესიების ძებნა დავიწყეთ, ხო ხალხო? ანუ მივხვდი რომ მარტო მომღერლობა არ გამომადგება. მალიარკა. არა, მალიარკა არა, ბოდიში მოიხარდა შოთა. შოთა შორის მე კარგი მალიარი ვარ, ასე რომ შოთა შეგიძლია დამიხმარო ხოლმე, მოადგილე სამიყვანო. ხო, რა ვიცი, არქიტექტურის თემებს სწავლობ თაკო და რა ვიცი, ვცდილობ რომ თავიდან რა თქმა უნდა ძალიან გამიჭირდა, მაგრამ ეცადე სახში სახში ყოფნის პერიოდში რომ ანუ რაღაცა გავიხსენე ნაწარმოებები კონსერვატორიაში რაც ვისწავლე, ნუ რაღაცა. მე როგორც ვიცი შენ მოსწავლეებიც ყავს, ანუ რომ არ მოიწინო და იმღერო ხოლმე სახში, მაინც მღერი მოსწავლეებთან ერთად, როცა მათ ამეცადინე ასე ვთქვათ, ხო? კი, ნამდვილად. და აი შემდგომ მე ვიფიქრე და მივედი დასკვნამდე რომ რაღაც ახალი პროფესია შემეცი. ანუ ესე იგი ეს ყველაფერი პანდემიიდან გამომდინარე, ესე იგი მე შემიძლია თამამად თქვა, ჩვენი გადაცემა 2-3 თვეა უკვე აღდგა, ასე ვთქვათ. და ესე იგი ვინც კი მოდის ხელოვანი ადამიანი, ყველა აღნიშნავს რომ რაღაცა სხვა იდეები გაჩნდა. ესე იგი რაღაც მომენტში კარგიც არის, რაღაცა მოიტანა. იმიტომ რომ სხვა მიმართულებითაც წაგიყვანა ამ ცხოვრებამ იქიდან გამომდინარე, რომ მარტო მომღერლობით ვეღარ. ხო, იმიტომ რომ ხა ჩვენი სფერო მართლა ისე დაზარალდა, მე მგონი არ მგონია და ტურიზმის, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენს ფაქტიურად და პატარძლების. ხო, ნუ ეხა პატარძლების თემა ზოგადად რესტორნები და ეს ყველა ამ თემით ძირითადად რესტორნებში იყო ყველა მომღერალი და მე მინდა კითხო, მე ხშირად მისვავენ ხოლმე ამ კითხვას და რატომღაც მინდა ეხლა რესტორნებზე რომ ჩამოვარდა საუბარი, კითხო ნათია, აი როგორ უყურებ ზოგადად ამ თემას? იმიტომ რომ აი ხელოვანი ადამიანები, მომღერლები ზოგადად ორ ნაწილად იყოფიან. არსებობს ესეთი კატეგორია, ვინც თვლის რომ ნუ აი რესტორანში ვერ არ შემიძლია, მიხვდი? მე ვფიქრობ რო პრობლემა ვერ ხედავ ამ ყველაფერში, იმიტომ რომ შენ ოჯახი ჭირდება თავისთავად, ხო? მთავარია იმღერო და შენ საქმე აკეთო. ჩვენ შემოსავლის წყარო ფაქტიურად არის ის, რა პრობლემა? ყველა იქ ღერიან. ძირითადად მომღერლები ახლა ის შოუ კონცერტები საქართველოში არ დაწყებს. ნუ შეხვედრის ადგილია რესტორანი, თუ მკითხავ, სადაც მსმენელს შეხვდები და მაყურებელს. რაც მოეფერები და მოგეფერები. კარგი, მოდი გითხარი, რამდენად ხშირად მოდიან აი შენი გულშემატკივრები? სადაც ხშირად მოდიან ჩემთან?
სადაც მე მღერი ყოველდღიურად, ну ალბათ სამომავლოდ იმედია გაიხსნა. ისე მიმღერებ. ისე ვიმღერებ, კი, რა თქმა უნდა. მე ერთგულება. ჰავარია, ხო, ამოძრავდეს ეს თემა, ეს ფერო. ეს თემები ამოძრავდეს და ყველაფერი კარგად იქნება. ესე იგი, და ბოლო პერიოდში დაკურებული ვარ, შენ სიმღერას ითხოვენ, უჩემოდ ვერ გაძლებ. ну ინტერნეტში ვწე დაიპყრო ამ სიმღერამ YouTube არხს გულისხმობ და სტორი ნათქვამია, მე ესე ვფიქრობ, ზოგჯერ სიმღერა დაპრემიერდება და რაღაცა გარკვეული პერიოდის მერე გავარდება ხოლმე და გაჰიტდება. აი რადიოს თუ ავიღებთ, აი ბოლო პერიოდში ყველაზე მოთხოვნადი შენი რეპერტუარიდან არის ეს, აი უჩემოდ ვერ გაძლებ. ხო, კომერციულად გავთვალე ყველგან ამბობა, ეს სიმღერა გავთვალე კომერციულად. აი შენი რეპერტუარი რამდენად არის კომერციაზე გაძლი? ანუ ღერი იმას რა ყველა სიმღერა არა, სხვათა შორის ეს ერთი გავთვა, არა, რამოდენიმე გავთვალე კომერციულად და ამარცხლებს სხვათა შორის ეს თემაც. მაქვს კი სერიოზულ ისეთი სიმღერები, აზარაშვილიც ჩემ რეპერტუარში, აგერეხაშოთიკო სიმღერა საერთოდ სხვა ჟანრია, ბალადა, დურგლიშვილის, რა ვიცი, ხო, არის ისეთი ყველანაირი ჟანრის სიმღერას ვეხები ფაქტიურად. ბატონო ვაჟამ, ფინასტუმრობისას ისე ლამაზად დაგახასიათა რომ მე პირადად ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ მე გიცნობ რა. მოიკითხავ ბატონო ვაჟეს კიდევ. მოიკითხოთ ყველა ის ავტორი და კომპოზიტორი, ვისაც უხარია იგივე სხვა თაობის აქტიურობა და ჩაბმულები არიან ამ საქმეში, რომ რაღაცა გაკეთდეს, იყოს წინსვლა და მართლაც შეიქმნას, დაიწეროს ახალი სიმღერები და მხოლოდ და მხოლოდ აი ძველის, ასე ვთქვათ, რიმეიქებით არ შემოიფარგლოს. აი ახლა მოვიტანე სული ეს და ახალი სიმღერა არნაირი. შოთა, ახლა შენს კერა ხდება, გითხარი როგორ გადალახე ეს პერიოდები და აი ამ პერიოდში ალბათ შენთვის როგორც კომპოზიტორისთვის შეიძლება ბევრი ახალი სიმღერა და ასე ვთქვათ კომპოზიცია შეიქმნა. სამიჩვე, მთელი სამიჩვე ვიყავი აგარაკზე ოჯახთან ერთად, ყველანი ერთად აბსოლუტურად და პირველი სამიჩვე კარგი იყო. კარგი იყო ოჯახთან ერთად. კი, კი, ძალიან კარგი იყო. პირველი სამიჩვე იყო გადასარევი, სხვა შორის სამი სიმღერა დავწერე და მათ შორის იყო ეს სიმღერაც, ნათიას შესრულებით, გამათფე, რომელსაც კი ნორმალური იყო, მაგრამ სამიტვის მერე უკვე რაღაც დეპრესია დაიწყო მოქმედობის და არ შემიძლია არ შევეხო იმ თემას ჩვენს სფეროს, როცა საუბრობ ჩვენს სფეროზე და ზოგადად ამ პანდემიაზე. ერთი ცუდი რაც მოხდა, ის ვიგრძენი, რომ რაღაც მე მგონი არავის არაფერი შეიძლება ვჭირდებით. რაღაც აი, ხო, ეს ხელოვანი ხალხი დაიჩაგრა. იცი, აი რემონტი მაინც ყოველთვის. ხო, ნუ რემონტი ამარცხლეს. კვების თემა, მიხდი, ხო და მე მცხობელობა გადავწყვი და ეხა მე უფალე გამოგიო. გამოძახებით ოჯახებში. ხო, ალბათ გამოვა, ხო, თუ არა და რაღაცა სახელის გამო მაინც ალბათ დარეკავე თაკოს ჩემურეკები. და შენ თუ მიუტან ხო საერთოდ? ხო, მაგაში ხო დამატებითი მომსახურება შედის. აი ნათია შემიძლია ჩაქრთო ამ თემაში ამ ბიზნესში. შენი ხელი იცი. ხო. კი, სხვათა შორის ნათია გარდა იმისა რომ კარგად ბღერის, კარგი კულინარიც არის. მე ახლა კურსებზე და დავდივარ. ხო და მოკლედ რთულიყო, თუმცა სამი ახალი სიმღერა შეიქმნა ამ პერიოდში. სამი ახალი სიმღერა შეიქმნა, ვიყავი ოჯახთან ერთად, ვიყავი სხვა გარემოში, ვფიქრობდი ასევე სხვა პროფესიებზე, მეც ვფიქრობდი. მივედი რაღაც ლოგიკულ რაღაც აზრებამდე, ნახოთ შეიძლება განვახორციელო კიდე. მე ძალიან მომწონს ის, რომ აი ძალიან მიზანდასახული ხარ, ძალიან ესეთი აქტიური ხარ და გარდა იმისა, რომ სიმღერებს ქმნი და მუშაობ ახალ რეპერტუარებზე, შენ ასევე შეგიძლია შეითავსო იგივე ეს ვიდეო რგოლების გადაღებაც, ხო? რაღაცა გიყვარს, რომ ერთობლივად არის წარმოდგენილი და მე გეთანხმები ხარ, რამდენად არის ჩვენს ქვეყანაში ეს ყველაფერი მომგებიანი, არ ვიცი, მაგრამ მომღერლისთვის არის მომგებიანი, როცა ეს მთელ პროექტად აწვდის შენს მსმენელს და ამაზეც რომ ვისაუბრო. ეს სხვათა შორის რამდენიმე ფაქტი იყო ასეთი, რომ ჩემი სიმღერა იყო, ჩემი ყველაფერი და ჩემი ვიდეო რგოლიც რა. იყო გიორგი ციკლაური, ზურამირზიაშვილი, სადაც ჩემი გადაღებული კლიპები იყო ბექასთან ერთად, ჩემი სტუდიის გადაღებული კლიპები და
თქვენ ხომ არაპირებთ ახლა იმ სიმღერაზე, რომელსაც აქ უნდა მივსულიყავი, კაკრას რამდენიმე დღის წინ ვილაპარაკეთ მე და ნათიამ, რომ ხომ არ გაგვეკეთებინა და ჩამოყალიბდით იმაზე, რომ თუ ძალიან არ შეგვიშალა ამინდებმა ხელი და მეგონი არ შეგვიშლის, რაღაცას დავიწყებთ, რომ რაღაცა კარგი თბილი ვიდეო ვაჩიკოთ ისმენ. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. გარდით ახლა ვისაუბროთ აი იმ ახალ სიმღერაზე, როგორ დაიწერა ეს სიმღერა სპეციალურად ნათიასთვის, შეიქმნა თუ არა და ნუ გავარკვეთ, რომ კლიპის გადაღებასაც აპირებ და უფრო დაწვრილებით რომ ვისაუბროთ. აბა რომელი დაიწყებს? ბატონო, სიმღერა სახელწოდებით გამათბე, ამ ტექსტის და მუსიკის ავტორი მეგახლავართ. ერთჩვენ ერთდღეს მოხდა ჩემი და ნათიას რაღაც საუბარი ფეისბუქის დონეზე, თუ არ ვცდები, და გადაწყდა რომ მოდი გავაკეთოთ სიმღერა აკუსტიკურ სტილში. და кайხანი გავიდა, 2-3 თვე გავიდა იმის შემდეგ და პანდემიის დროს როგორ ხდება ხოლმე, ხო, რაღაცა იდეა გაჩნდა, მაგრამ ხო, პანდემიის დროს აი რაღაცა ისეთ წამოვიდა, რაღაც ცოტა ბრიტანულ რაღაცაზე ბალადურ სტილშია სიმღერა, ქართულ ტექსტზე რა თქმა უნდა, და გადაუგზავნე ნათიას ეგრევე და ძალიან მალე მე ძალიან მომწონდა სხვათაშორის მუშათიკოს სიმღერები, იგივე გიორგი საფს მოტანილი კიდე მას უნდა ალუბლები, ხო, და ანუ ძალიან ახლოს იყო ჩემს ბუნებასთან, ასე ვთქვათ. ისეთი თბილი, რომ გაგაჩფობს მართლაც. და ისეთი მეტი თუ გაქვს, აი თბილი სიმღერა თქო, იმიტომ რომ ზოგადად თბილი სიმღერები მიხდება. და რაც კარგი იყო კიდე, რომ გავიარეთ, ახლა ხო შეიძლება ადამიანს არ მოერგოს სიმღერა, ხო არ მოუხდა. Ну, ყველა სიმღერა ყველას ვერც მოერგება კი თავს. მაგრამ იმდენად ნათიასთვის იყო დაწერილი, რომ აი ძალიან მაგრად მოუხდა, ძალიან მაგრად შეასრულა და ვის არგებლებ ასევე შემთხვევით ზაზა გოჩიტაშვილთან ჩავწერეთ. ხო, ზაზა მოვიკითხოთ. სტუდიო ძალიან კარგი ადამიანი. ჩავწერეთ მასთან, არანჟირება არ აქვს სიმღერას, არის პირდაპირ გიტარისტთან ერთად ჩაწერილი და ასრულებს ნათია ფელაძე. და ავტორი გახლავთ ცოტა მაისორაძე. კარგიც, და კლიპს როდისთვის ველოდოთ? ანუ ამინდებზე იყო საუბარი და გეგმავთ, ხო, თქვა გადაწყვეტილი თემა. კი, გადაწყვეტილი თემაა ნამდვილად. უბრალოდ შოთიკოს ხათაშორის ბოდიში გაწყვეტინება, აი მართლა მომწონს შოთიკოს ეს თვისება, რომ თავის სიმღერები რაც აქვს, აი წეღანშენც აღნიშნე, აი სრულად უყარს შეფუთვა, ხო, შეფუთვა, ხო, და იცი რა, სწორიც არის, ეს არის ერთგვარი ავტორის და რეჟისორის ერთობლივად, ასე ვთქვათ, მე რა თქმა უნდა ძალიან გამეხარდა. ხო, აბარა, აბარა, იმიტომ რომ ეს იქნება ნათია შენ შემთხვევაში რიგით პირველი კლიპი, ხო, რომელიც იქნება შენ რეპერტუარს, ასე ვთქვათ, დაამშვენებს ერთ-ერთი სიმღერა რაღაცა თელ პროექტად წარმოდგენილი, მოდი ასე ვთქვათ, და თავისთავად კარგი იქნება ძალიან. ნახოთ, იმედია ყველაფერი კარგად იქნება, მე ვფიქრობ რომ იქნება ყველაფერი კარგად ღმერთის კალობით. კი, აბარა. ეხლა სამომავლო გეგმებზეც ორი ოდე სიტყვით, კიდევ რამე არ გამოგვრჩეს შემოქმედებითად, რაიმე ხომ არის გეგმება საინტერესო. რაც უდი კითხვა დასწრო. არ ვიცით ხო რა იქნება.